Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი გახლავთ წმინდა მეფე დავით აღმაშენებელის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი იოსებ გელუკაშვილი. მღვდელი. დაგაჯილდოვოთ მამაო ელისაბედმა ეგრევე. დავით გაიჯელის ენება და შეიძლება დავით გაიჯელი გაჯილდოვოთ. გილოცავთ დღევანდელ დღეს მამაო, სულთმოფენობის დღესასწაული გვიახლოვდება ასევე და ჩვენ დღეს გვინდა რომ ამ დღესასწაულის არსის შესახებ ვისაუბროთ. ეკლესიის დაარსების დღეს უწოდებენ ამ დღესასწაულს ეკლესიის დაბადების დღეს. რატომ არის ასე რომ აგვიხსნათ? დიახ, რა თქმა უნდა. ჭეშმარიტად უდიდესი მოვლენა გახლავთ სულთმოფენობის დღესასწაული, როდესაც სულიწმინდა გარდამოვიდა და დაადგრა ცეცხლის ენების სახით მოციქულებსა და მოწაფეებს მაცხოვრის აღთქმისამებრ. როგორც მან ბრძანა, რომ არ განშორებოდნენ ისინი იერუსალიმს, ვიდრე არ მოავლენ და იგი ნუგეშინის სცენოს სულიწმინდას, რომელი მამისაგან გამოვალს. და მართლაც ესეთი ლოცვითა და დიდი სასოებით შეკრებილნი უფლის მოწაფეები სიონის მთაზე ელოდნენ ამ დიდ მოვლენას. და მოგახსენებათ, რომ ეს ხილული სახით იყო გარდამოსვლა სულიწმინდისა ცეცხლის ენების სახით და შესაბამისად აი ეს სულიწმინდის ნიჭების მომადლება ჭეშმარიტი მორწმუნეებისადმი. საერთოდ საინტერესოა, რომ აი სულთმოფენობას როცა უწოდებთ ჩვენ ამ მოვლენას, თითქოს და აქ მრავლობითობა შემოგვაქვს. სულთმოფენა. სინამდვილეში რა თქმა უნდა, სულიწმინდა ერთია ღმერთი, ერთია მისი მოქმედება, მაგრამ იმ ნიჭებისა და გამო, რაც უნაწილდებათ მორწმუნეებს, ითქმის მრავლობითად სულთმოფენობა და არა სულმოფენობა. იგივე ლიტურგიკულად, რაც მაშინ ახსულდა სიონის მთაზე, ლიტურგიკულად იგივე ახსულდება ყოველ ჩვენგანზეც ნათლობისას და მირონცხებისას. აი, როდესაც ჩვენ მღვდელი ცხებს წმინდა მირონს ადამიანს ეუბნება ნიჭი სულისა წმინდის. აი ეს იგივე ნიჭი გვეძლევა ოღონდ უკვე ასე ვთქვათ არახილული სახით. და ძველად ასეც იყო ხოლმე, რომ ასე ვთქვათ ჯერ კიდევ უმწიფარ ადამიანში, სულიერად მომზადებულ ადამიანებში ეს ხილულად აღესრულებოდა, როდესაც მოციქულები ხელს დაასხავდნენ ადამიანს, მონათლულ ადამიანს და მათზე ხილული სახით გარდამოდიოდა სულიწმინდის ნიჭი. აი იგივე აღესრულება ჩვენს მირონცხებისას. რა თქმა უნდა, ეს დღე გახლავთ 50 დღე მაცხოვრის აღდგომიდან, 100 დღე ამაღლებიდან. ეს გახლავთ იგივე ღვთისაგან მოცემული ახალი რჯული. როგორც აი იქ ფიცარი მიეცა ორი ესე იგი დაფა მიეცა ძველ აღთქმაში იუდეველთა ერს 50 დღეს გამოსვლიდან ეგვიპტის, აი ასევე 50 დღეს გვეძლევა ჩვენ ახალი რჯული, ახალი აღთქმა, განმაცხოველებელი ნიჭი სულისა წმინდისა. და რა თქმა უნდა, აი როგორც იქ იყო ამ რჯულზე, ამ რჯულის ერთობაზე დამკნობილი ის ძველი აღთქმის მორწმუნე საზოგადოება, აი ამგვარადვე ახალი აღთქმის, ახალი ისრაელის ქრისტეს ჭეშმარიტი მორწმუნეების ერთობა, კრებული სამწყსო ეკლესია ფუძნდება სწორედ აი ამ მოვლენის შედეგად. ამიტომ ამას რა თქმა უნდა განუზომელი მნიშვნელობა აქვს და ეს არის მართლაც დაბადების დღე ეკლესიისა, ეს არის მართლაც ჭეშმარიტებაში ადამიანთა შემოკრება, რაც მაცხოვარმა აღასულა
რა თქმა უნდა თავისი მაცხონებელი ღვაწლით, მაგრამ აი ამას დასრულებული სახე მიეცა სწორედ სულიწმინდის გარდამოსვლისას, როცა მიეცათ მათ ნიჭები, მრავალგვარი ნიჭები ეკლესიის მსახურებისათვის. უნდა ითქვას, რომ შეიძლება დაისმის ხოლმე ეს საკითხიც და ჩვენ ვიცით, რომ ამაში გაუკომართებულნიც არიან დასავლეთში სულიწმინდის გამომავლობასთან დაკავშირებით. რომ მაცხოვარმა მოგესწრება თავისი ვნებამდე, ცოტა ხნით ადრე მიანიჭა სულიწმინდა, შეჰბერა მათ და თქვა მიიღეთ სულიწმინდა. მაშინ რა განსხვავებაა აი ამ ორ ასე იგი მოვლენას შორის? უნდა ითქვას, რომ სულიწმინდის ნიჭები მრავალგვარია. დიახ. აღურიცხავია, აღუწყავია, იმას ვერ მოთვლის ვერცეთ იქნილება. ამიტომ ის რაც მაცხოვარმა უბოძა მოციქულებს ვიდრე ვნებამდე, ეს გახლავთ როგორც მამები გვასწავლიან განმაცხოველებელი ადამიანისა. ანუ ისინი შეამზადა ის ძველი აღთქმის დაცემული ადამიანი შეამზადა ამ უდიდესი ნიჭის მისაღებად. და მრავალ ნიჭთაგან მიანიჭა ერთ-ერთი შეკვრისა და განხსნისა. აი ეს ნიჭი მიეცათ მხოლოდ ვიდრე სულთმოფენობამდე მოციქულებს მაცხოვრისაგან და აი უკვე სულთმოფენობის დღეს 50-მეათე დღეს ეძლევათ სისავსე სულიწმინდისა. დიახ. როდესაც ყველამ მიიღო თავისი მსახურებისამებრ და მოციქულებმა ყველამ მიიღო ეს მადლი სამოციქულო მოღვაწეობისა. მოგეხსენებათ ისინი მრავალ ენაზე ამეტყველდნენ, არსებითად იმ ენებზე, სადაც მათ უნდა ეხადაგათ კიდევაც საღვთო სახარება. დიახ. მამა, აი ეს დღესასწაული ხომ არ არის მხოლოდ წარსულის გახსენება, ანუ წარსულის მნიშვნელოვანი მოვლენის გახსენება, მოქმედებს თუ არა სულიწმინდა მარადის და აღასრულებს ის საიდუმლოებებს? რა თქმა უნდა, ეკლესიაში დროებითი არაფერი არ არის, ღვთისაგან გამოქმედელი არაფერი არ იფარგლება დროითა და სივრცით. სულიწმინდის ნიჭები, როგორც ითქვა, აი ლიტურგიკულად თუნდაც ყოველ ჩვენგანზე აღესრულება იგივე მოვლენა, რაც მაშინ მოწაფეებზე აღესრულა და რა თქმა უნდა, სულიწმინდა ის რითიც ცხოვრობს თვითონ ეკლესია. ეკლესია გახლავთ ჭურჭელი სულიწმინდისა და ის ცხოველი მადლმოსილება, რაც უბოძა იმ დღეს, იმ ჟამს მოწაფეებს, ღმერთმა იგივე სულიწმინდა გვეძლევა ყოველ ჩვენგანს, ყველა იმ ეკლესიურ მოქმედებაში, იმ მღვდელ მსახურებაში, იმ მემსხვერპლეობაში, რომელსაც ეკლესია აღასრულებს. და რა თქმა უნდა, ყოველი მათგანი არის ცხოველმყოფელი. სწორედ აი ამ ცხოველმყოფელი რას ნიშნავს? განმაცოცხლებელია ადამიანისა. ამიტომაც არის რომ ეკლესია ასწავლის რომ ამ გაცხოველების გარეშე ადამიანის ცხოვრება ღმერთში შეუძლებელია და წარმოუდგენელი, იმიტომ რომ მხოლოდ ის არის ერთადერთი წყარო ამ ადმოსილებისა, ამ ჭეშმარიტებისა და რა თქმა უნდა ჩვენ მადლობთ უფალს რომ მთელი ამ ჩვენი ეკლესიის არსებობის ისტორიაში არ გამოლეულა ასეთი მადლმოსილება ჩვენს ეკლესიაშიც, მათ შორის და ზოგადად ქრისტეს მორწმუნეებში. და ეს მადლი ყველა ადამიანშია. ეს ნიჭი ყველას ეძლევა. სხვა აი ვინ როგორ განავითარებს, ვინ როგორ გამოიყენებს, სხვა აი როგორც ხატება და მსგავსება ჩვენ დაბადებითვე გვეძლევა, მაგრამ გააჩნია ვინ როგორ განავითარებს მათ და ვინ როგორ გამოიყენებს ღვთის სასიკეთოდ. ამიტომ ჩვენ ხედავთ, ამას ჩვენ ყოველდღიურად ხედავთ, რა თქმა უნდა, რომ თუნდაც აი ეხა აღსრულებული მოძღვრის მამა სოკრატე ჭულუხაძის ნიმუშზე რომ თვითონ უძლური ადამიანი როგორ კურნავდა სულიერად და ხორციელად
დავრდომილ ადამიანებს და ეს არის ცხადი ნიმუში, ცხადი მაგალითი იმისა, რომ სულიწმინდა მოქმედებს ცოცხლად თავის მორწმუნეებში. და ეს ყოველთვის შესამჩნევია, ყოველთვის დასანახია, ზოგს შეიძლება არ უნდადეს დანახვა და ეს იყოს პრობლემა, თორემ ის რომ მხოლოდ და მხოლოდ ეკლესიაში ეძლევა ადამიანს სულიწმინდის ნიჭები, ჩვენ შეგვიძლია ეს ყოველთვის ვნახოთ. სხვათა შორის აი ამაზე დასმულა კიდევაც შეკითხვა კერძოდ დიადი მოძღვრის წმინდა მაქსიმე აღსარებლის მიმართ, რომ აი სულიწმინდის გამოვლინებასთან დაკავშირებით მას ასეთი რჯულდებითი პასუხი აქვს გაცემული ამაზე, რომ სულიწმინდა რა თქმა უნდა მოქმედებს ყველგან და ყოველთვის. სულსა საცაუნებს ქრინ, მაგრამ მისი გამოვლინება კაცობრიობაში არის სხვადასხვაგვარი. თუნდაც ყველაზე ველურ და ბარბაროსულ ადამიანებში და ტომებშიო, როდესაც ადამიანი ადამიანს წყალს მიაწოდებსო და წაქცეულს ააყენებსო, ესეც სულიწმინდის ნიჭიაო. ესე იგი, ყველაფერი აბსოლუტურად, როგორც იაკობ მოციქული გვიბრძანებს ჩვენ, რომ ყველანაირი სიკეთე გარდამომავალია მხოლოდ ნათლთა მამისაგან. სხვა წყარო სიკეთეს არ გააჩნია, მაგრამ სისავსე სულიწმინდისა, მისი მრავალფერი და მრავალგვარი გამოვლინებისა მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტი ეკლესიის წიაღშია. და აი სწორედ ეს ვითარება, რომ ჩვენ თუნდაც ის ადამიანის დაბადება, ადამიანის სიცოცხლე, თუნდაც ყველაზე აი მართლაც რაღაცა ველურ ტომში, ისიც სულიწმინდის გამოვლინებაა. ისიც ნიჭია სულიწმინდის. საერთოდ ყველაფერი ცოცხლობს და არსებობს, როგორც ეს თვითონ ბიბლიის დასაწყის მუხლებშიც არის, ხო, რომ სულიწმინდა სული ღვთისა იძროდა წყალთაზე და აი ეს ის სულია, რომელიც განაცხოველებს, გაცოცხლებს და არსებობას მისცემს ნებისმიერ არსებას. ამიტომ ამ გაგებით რა თქმა უნდა სულიწმინდა ყველგან მოქმედებს, მაგრამ მისი სისავსით მოქმედება, მისი მადმოსილების სისავსე მხოლოდ და მხოლოდ ჭეშმარიტ ეკლესიაშია. დიახ. და აი ჭეშმარიტ ეკლესია რას ნიშნავს, მამაო? ნაგებობა მხოლოდ ხო არ არის ეკლესია, ან ნებისმიერი კრებული, ხომ არ შეიძლება რომ ჩაითვალოს ეკლესიად. ქრისტეს ეკლესია რას ეწოდება? ქრისტეს ეკლესია ეწოდება მაცხოვრისაგან მოწოდებულ ერთი სარწმუნოებით გაერთიანებულ ადამიანებს. კრებულს, თვითონ ეკლესია კრებულს ნიშნავს, მოგეხსენებათ. და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ყოველი ჩვენგანი ეკლესია, მაცხოვარი ბრძანებს, რომ სასუფეველო ღვთისა თქვენ შორის არისო, შორის თქვენსა არსო, ხო? აი, როდესაც თან თუ შევეხმიანებით თანამედროვე მოვლენებსაც, ეგრეთ წოდებულ, ასე ვთქვათ, იმ განჩინებაში, ასეთი იმ მოსამზადებელი მსოფლიო კრების განჩინებაში ასეთი არამართებული ასე ვთქვათ პუნქტიც გახდათ, რომ თითქოს და მხოლოდ ის საკრებო ერთობაა ეკლესია და მხოლოდ ის არის ორგანო ეკლესიისა საბოლოო და შემაჯამებელი. სინამდვილეში ჩვენ ვხედავთ, რომ არაერთი ესეთი საკრებო ორგანო მცდარი ყოფილა, მაგრამ ჭეშმარიტი ეკლესია გამოვლენილა ცალკეულ ადამიანებში, ცალკეულ ჯგუფებში. აი მე შეგახსენებთ მაგალითად იგივე ჩვენს მეხსენებული მოძღვართ-მოძღვრის ღირსი მაქსიმე აღსარებლის ამბავს. მის ჟამს მე-7 საუკუნეში, ხომ? ხუთივე საპატრიარქო, მაშინ რომიც მოგესალმებით ეკლესიის წიაღში იყო, ხუთივე საპატრიარქო იყო მწვალებლური, მონოთელიტიზმის, ესე იგი, მწვალებლობის ქვეშ. და ეს ხუთივე საკრებო სინოდი ამ მწვალებლობას აღიარებდა, მაგრამ რომელი იყო ეკლესია? მაქსიმე აღსარებელი და მისი თანამოაზრეები თუ ისინი? დათაღებული ხუთი. ამიტომ ყოველი ჩვენგანი ეკლესია არის თუ დავკონკრეტებით სასულიერო და საერო პირების ერთობა. არც სასულიერო პირია ცალკე დასი, როგორც დასი ეკლესია,
ერის გარეშე და არც პირიქით. ეს ერთი მთლიანობაა. ამიტომ რა თქმა უნდა ეკლესიას ჩვენ უწოდებთ არა მართლაც ესე იგი რაღაცა უსულო რამ მოვლენას, არამედ სულიერ ტაძარს სულიწმინდის, ანუ ცოცხალ განცოცხლებულ სარწმუნოებით გაპოხილ და სულიწმინდით გაჯერებულ ადამიანებს. აი ეს ერთობა მთავარი, ეს არის ეკლესიურობა და ეს არის ერთთლიანობა ეკლესიისა, რომელიც აი როგორც თუნდაც წმინდა ათანასე დიდი ალექსანდრიელის შემთხვევაში, როდესაც ამ არიანულ ერეს ჰქონდა დაპყრობილი ეს ეკლესია, ხო, ძალადობრივად, მაგრამ რომელი იყო ეს ეკლესია, ჭეშმარიტების მატარებელი, რა თქმა უნდა, ის რაც გამოვლინდა წმინდა ათანასე დიდში. ის იყო ჭეშმარიტი ეკლესია იმ ჟამს ამ ქვეყნად. თუ ამ კუთხითაც შევეხებით ჩვენ ეკლესიურობას, უნდა ითქვას, რომ აი იყო ეს ბრალდება ჩვენ და მეწარგნებული, რომ აი ეკლესია ამ ბოლო ჟამს არის გამოჩინებული, ის არ არის ძველი, არ არის ასე ვთქვათ თავდაპირველი და ასე შეგმო. ამიტომ რა თქმა უნდა ხილული სახით ამ ქვეყნიურად ფუძნდება ეკლესია სწორედ ამ 50-ე დღეს, ხო, მაცხოვრის აღდგომიდან. მაგრამ თავისი სულიერი სახით, ანუ ეკლესია რა არის? ცხონების მოსურნეთა შემოკრებულობა. აი ამ გაგებით, ესე იგი, ცხონებაში შემოკრებულობის გაგებით ეკლესია არის თავითვე ღვთისაგან ჩაფიქრებული და აღსრულებული იმ ზეციურ სამყაროში. როდესაც იქმნება ხილული და უხილავი სამყარო, ეს ყველაფერი არის თავისთავად ეკლესია. ეკლესია რა არის? ეკლესია არის ღვთის ჭეშმარიტი მორწმუნეების ერთობა, რომლებიც მანადის ღმერთს ადიდებენ. როგორც ანგელოზები, რომლებსაც ერთი საქმე აქვთ, ერთი საკეთებელი აქვთ, ადიდონ თავიანთი შემოქმედი. აი ისევე ჩვენს, ყოველი ჩვენგანი ამ ქვეყნიურადაც დაფუძნებულ ეკლესიაში მანადის ვადიდებთ უფალს, ჩვენი სიტყვითა და საქმით, როგორც როგორ შეგვიძლია. შესაბამისად, ეკლესია არის სულიერად შინაარსობრივად ერთი, მაგრამ მისი გამოვლინება ორგვარია, მისი არსებობის, მყოფობის ფორმა ორგვარია, ზეციური და ამქვეყნიური. და ამ კუთხით, რა თქმა უნდა, ეკლესია, ასე ვთქვათ, პირველ დაფუძნებულია ღვთის მიერ და არა უკანასკნელ ჟამს გამოჩენებული. დასასრულისკენ მიდის მამაო ჩვენი საუბარი ლიტურგიკულ ცვლილებას რაც შეეხება მუხმოდრეკით ლოცვები იკითხება წირვისას, ასევე ყვავილებით ვეგებებით ჩვენ ამ დღესასწაულს ეს თავისებურებად ახასიათებს და ასევე ხსნილი არის მომდევნო კვირა სულთმოფენობამდე. აი თუ შეიძლება რაიმე პარალელის გავლება ვთქვათ, აი თანამედროვე ქრისტიანები როგორ ვეგებებით სულთმოფენობას და მოციქულები როგორ ელოდნენ. ეხლა თანამედროვე პარალელები, რა თქმა უნდა, თანამედროვეების სასარგებლოდ არ იქნება. ბუნებრივია, მაგრამ რა თქმა უნდა, იცით რა არის, აი ეს ყველაფერი ადამიანმა სულიერად უნდა აღიქვა და შეძლების დაგვარად ამას დაუქვემდება რომ შენი თავის, ესე იგი შენი არსება უნდა იყოს ამით გაჯერებული. ეს უნდა იყოს შენთვის ამოსავალი წერტილი. იმიტომ რომ აქედან იწყება ყველაფერი, ესე იგი რა თქმა უნდა მაცხოვარმა თავისი მაცხოვნებელი ვნებითა და აღდგომითა და ამაღლებით მოგცა ჩვენ ამის საშუალება, მაგრამ რეალური გამოვლინება აი ამ მოვლენებს ჰქონდა სწორედ ამ სულთმოფენობაში. როდესაც მართლაც გაცოცხლდნენ ადამიანები ქრისტეში. როდესაც მათ როგორც პავლე მოციქული გვიბრძანებს, განიშორეს ის ძველი კაცი და შეიმოსეს ახალი. სიახლეა, ყველაფერი ახალია, როგორც დიდი პავლე ბრძანებს, დღეს ყველაფერი ახალია ქრისტეში, ქრისტეს ეკლესიაში, სულიწმინდის მადლით ყველაფერი სიახლეა. ეს სიახლე არის დაუსრულებელი, მარადიული.
და ეს არის უდიდესი წყალობა აქვთ ისა ჩვენდამი გამოვლენილი. ამიტომ ჩვენც რა თქმა უნდა მარადის აქეთკენ უნდა გქონდეს მზერა ამ სიახლისკენ ესეთ ის ძველი ჩამოგშორდა ის ძველი რაც იყო ის დაცემულობა უგუნურება ყველანაირი ასე ვთქვათ უკეთურებისაკენ მიდრეკილება ეს ყველაფერი გამგშორდა ეს ჩვენ აღარ გვეხება თუ რა თქმა უნდა ჩვენ თავს განვიკუთვნებთ ჩვენ ამგვარ მოვლენას იმიტომ რომ სულიწმინდა არის მარადისი ცოცხალი ის არის მარადიული ღმერთი არც დასაწყისი აქვს და არც დასასრული და ის ასევე უშურველად მიანიჭებს თავის მორწმუნეებს ყველანაირ მადმოსილებას ამიტომ ჩვენ აი ამ სარწმუნოებით უნდა ვიყოთ გაპოხილნი და ამ სარწმუნოების რეალურად ცხოვრებაში ცხოვლად აღმასრულებელი სულიწმინდის ძალით რა. დიდი მადლობა მამა, უბრალოდ მადლობა შეგვიწევ სულიწმინდა გილოცავ წინასწარ ვალს და ეს არის შეგახსენებათ გვესაუბრებოდა მღვდელი იოსებ გელუკაშვილი.